საქართველოში მოვდიოდი, ძალიან დიდი ხანი რა. ძალიან დიდი ხანი მოვდიოდი და ნუ ვიცე, ნუ რავის სიტყვას, რომ აი ეს წიგნი ჩემს საქართველოს. მაგალითი მომიცეთ. მე ვეცდები რომ ის მაგალითი თქვენ მოგცეთ რა. ერთმანეთი გვერდში დაუდგეთ ერთმანეთს 80 წუთი დარჩა. ყველაზე მარცხენა ფრთაზე გაათამაშა ხურქიძე ირაკლი ყიასაშვილი ჩაერთო შეტევაში, რასაც პირველი ლელო მოაყვა საზრდო თოთოასი. გადასარევად მოახერხა ლელომ გაეთამაშებინა. რა რატო და რისთვის ამას მოგვიანებით მოგახსენებთ, ამასობაში ლელოელებმა მოახერხეს და აუტში მოიგეს ბურთი, შეკრეს მოლი და უახლოვდებიან ჩაცმის მოედანს, ჩაცმის მოედნამდე რჩება სულ რამოდენიმე მეტრი, უკვე ჩაცმის მოედანში არიან და უკვე დაასრულეს კიდევაც, სანამ მე თქვენ გიყვებოდით ამის შესახებ. რაც ორი ბიძაზე გახლავთ მოედანზე, გიორგი და ბექა, ბექა ბიძაზე უტევდა, გიორგი შკინინმა მოახერხა და გაარღვია დასვის ხაზი ლელოელების. ხაზზე და ძალიან კარგი იყო ზურა ხორბალაძე, რომელმაც მოიგო ეს ბურთი, ლაშა ხმალაძეს გადააწოდეს ბურთი საბოლოოდ ზვიად მაისურაძე უტევს და თანაც ამჯერად ირაკლი ყიასაშვილი. ირაკლი ამას თუ გაიტანს, ნახოთ, დაარტყა, გაიტანა. გაუჭირდება ეხლა ლოკომოტივის რაიმე უპირატესობას შექმნა, რა უპირატესობაზე არის ლაპარაკი, როდესაც კონტრშეტევა წამოიწყო ლელო. ფრთაზე უტევს თოდუა, რომელიც ძალიან სწრაფია, ერთი ცუ მოძრაობა, შემდეგ მშვენიერი ოფლოუდი გაუკეთა იქ თანაგუნდელს. არის უკუნიდან უყურებთ. მიყვება მას ცერცვაძე, გადააწოდა კიდეც მას გადაცემა. ცერცვაძე ძალიან კარგია გაჭრა ხაზი, კონტაქტი შეაღწია მეტოქის 22 მეტრიან ზონაში. და ზუსტად ეს ეპიზოდია, მარტო თამაშობდა ფაქტიურად მთელი პირველი ტაიმის განმავლობაში ეგ და ციკლაური ყოველ შემთხვევაში ყველაზე გამორჩეულები ეს იყვნენ, სწორედ ეხლა იყო გივი ბერიკაშვილი და ბერიშვილი და შკინინმა მოახერხა ცენტრში გაარღვია ხაზი და პირველი ლელოს დადებაც მოახერხეს ლელოელებმა, ლოკომოტიველებმა. აკონტროლებს კაჭარავა ბურთს, ძალიან ცუდი ეპიზოდი იყო იქ ლოკომოტივისთვის, გრძელი გადაცემა აქ ლელო უნდა დაიდოს. ხმალაძემ ფრთაზე გაუკეთა პასი თოდუას და თოდუამ დაამიწა ბურთი მეტოქის ლელოში. ნუ დაუბრუნეს ის. 37 ლელოს სასარგებლოდ. ნახევარ მეტრში არიან ფაქტიურად უკვე და მოახერხეს ის, რომ პრესტიჟის ლელო მეორე ლელო გაიტანეს. ისევ ლოკომოტივია წინ, გადაინაცვლეს რამოდენიმე მეტრი, მიუახლოვდნენ ჩაცმის მოედანს, ჩაცმის მოედანთან ფაქტიურად აღარაფერი რჩებათ, მარცხენა ფრთაზე გამოვარდნილი ბურთი, გადასარევად წაიკითხა სიტუაცია კალანდაძემ და მოახერხა მესამე ლელოს გატანა. ამით სრულდება წლევანდელი ჩემპიონატი 2014-15 წლის ჩემპიონატი. 10-15 პატარა ქოიავასთან ერთად თქვენს ეკრანებზე.